ხალხთან ვერცხლ თრამუშებას პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება განცხადებით მიმართავს უწყებათა შორის კომისიას. კომისია შეიქმნა სწორედ თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემოს უზრუნველსაყოფად დარღვევების პრევენციისა და ეფექტური აღმოფხვრისთვის. ამიტომ მოგმართავთ მიიღოთ სათანადო ზომები, რათა სამართალდამცავმა ორგანოებმა განუხრელად შეასრულონ კანონით მათზე დაკისრებული ფუნქციები, წერია განცხადებაში. ველით, რომ კოალიცია ქართული ოცნების მიერ 1 ივლისს ქალაქ მცხეთაში დაგეგმილი მასობრივი მშვიდობიანი ღონისძიების ჩატარების დროს სათანადო განმასხვავებელი ნიშნებით აღჭურვილი პოლიციის თანამშრომლები არც ის ორგანიზატორებთან თანამშრომლობით უზრუნველყოფენ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას, მოქალაქეების უსაფრთხოებას, ტრანსპორტის მოძრაობის და პარკირების ადეკვატურ რეგულირებას. სათანადო განაცხადით მიმართეთ მცხეთის მუნიციპალიტეტსაც.